იცი შენი სიკვდილი როგორ ავღწერო, როგორ ვიმღერო სევდამორეული ხმით, ან როგორ გაგაგონო შენ ჩემი ტკივილი. მიკროფონს შევეხე თუ არა ამიწყდა ტირილი. 2013 წელი, 6 ივლისი, ძმაკაცმა გამაგებინა მაკამე შენი სიკვდილი. მამიდა სენაკში მიმყავდა სიცილით, მე კი მთელი გზა ვიარე მალული ტირილით. მამა მთილი მართავდა მანქანას, მარჯვნივ მქონდა საჭე, შენ კი ხვეწდით გადმოსვი სიჩქარეს, გადააჭარბე სიკვდილი 12 წინ დარჩენილ გზაზე გიცდიდა. მეუღლე უკან მჯდომ მუჩას თქვენს გაცნობას უხსნიდა. ან როგორ დაუმიზნე იმ წვეულ ბოდს, ავარიის მომენტში იმ მჯდომი არც ერთი იყო გონს, ვინ იცის მაკამ იმ წამს რამდენი იყვირა, ამდენი ტკივილი როგორ იტმინა ალბათ იტირა. ექიმებმა მთელი დასავლეთი შემოგატარეს, სენაკის ზუგდიდი ქუთაისი სულ ტყუილად გატარეს. რიანო მობილში ნუ თუ ვერ დაგეხმარეს, ექსპერტების დედა გოგო გაჭრეს და გაფატრეს. შვილი მშობლებს ცოცხალი წამით ვერ დაანახეს, გიგა და გოგა პალატაში ჩუმად შეაპარეს. სიკვდილ მისჯილი და ძმებს დაანახეს, ფიქრობ შანსი გქონდა ცხოვრების, მაგრამ დავკარგეთ. ჩემი და მაკა მოკვდა, მე კი მონატრება მომკლა. ჩემი და მაკა მოკვდა, მისი ცხოვრება ერთ წამში მორჩა. ჩემი და მაკა მოკვდა, მე კი მონატრება მომკლა. ჩემი და მაკა მოკვდა, მისი ცხოვრება ერთ წამში მორჩა. დღეს მამამ მწვანე მონასტერში ლოცვით ათევს ღამეს, მეუღლე ვარდებით მოფენილ საფლავზე ანთებს, ანთლებს შენს სურათს, შენს ცქერის ის მთელი ღამე მაკა გესმის. გოგა შენს გარეშე ვეღარ გაძლევს, დღეს დედა შენი ჩემ სახეზე ხედავს შენსას. 40 დღე ღამე მესმოდა მისი გულის ფეთქვა, მამიდას დღეს ცრემლები თუ დააწყნარებს, მონატრება ამწარებს და ტირილი დააცადეთ. მახსოვს მაკიაჟი ბოლოს როგორ გაგიკეთა დედამ, მადლობის სანაცვლოდ შენს თვალებზე ცრემლებს ხედავს. შვილებიც არა, მაგრამ მახსოვს ითხოვდნენ დედას გაყინულ სხეულზე ხელებს გადებდნენ თუ გრძნობდი ნეტა, ნეტა არ დამენახა წაუშლილ კადრად რჩება. დღეს ელენე და საბა გესმის ყოფნა რჩება. მე მიჭირს ამ ყველაფრის ერთდროულად გახსენება, ტკივილზე ტკივილი მემატება, ეს რა მემართება. ნუ გეში ძაძები ჩემოსილ დედას და მამას, ნუ გეში გოგას მაკას, მეორე ნახევარს მის ოჯახს ხო, ყველა ჩემს ახლო ნათესავს. მადლობა კლასელებს სურათი საფლავზე რომ დაგიდგა ჯულოს და მუნას, თორნიკე შოთას ხო და თუნა შაკას ხო, გიგას და გოგას. ბებო იძახდა მაკა და ძმებს მოუკვდა ცრემლება, სიმღერა დაასრულა და დაობდა. ჩემი და მაკა მოკვდა, მე კი მონატრება მომკლა. ჩემი და მაკა მოკვდა, მისი ცხოვრება ერთ წამში მორჩა. ჩემი და მაკა მოკვდა, მე კი მონატრება მომკლა. ჩემი და მაკა მოკვდა, მისი ცხოვრება ერთ წამში მორჩა.